ქვეყანაში. ეხლა საქართველოს დაუბრუნდეთ, ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გააგრძელა განცხადება, რომ მათი უწყების წინააღმდეგ გარკვეულ კამპანიაში არიან ჩართულები და რომ რაღაც გარკვეული კამპანია მიმდინარეობს. თემურ მურღულია სამინისტროს, ანუ მინისტრის მოადგილე არის ჩვენი სტუმარი. ბატონო თემურ, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და უღრმესმადლობას გიხდით მოწვევისათვის. ბატონო თემურ, ასეთი შეკითხვა გვაქვს. თქვენ ხშირად გიხდებათ უპასუხოთ ოპონენტების პრეტენზიებს, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში ინფრასტრუქტურული პროექტები გაჩერდა ან შემცირდა. რას მიაწერთ ამას და თქვენ რა შეგიძლიათ თქვათ? გაკეთებულ სათანადოდ ვერ წარმოაჩენ თუ მართლაც ამ ხრივ არის შეჩერება ამ პროცესის? ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ხალხო დიანა ამ შესაძლებლობისთვის. თუმცა მაგ ორი შესაძლებლობის გარდა რომ ან ვერ წარმოვაჩენთ და ან არ ვაკეთებთ, არის კიდევ მესამე, რომ არიან ძალები ქვეყანაში, რომლებიც ძალიან დაინტერესებული არიან რომ წარმოაჩინონ თითქოს ან პროცესები არ მიმდინარეობს, ან არასაკმაოდ. კარგი, ვინ არის ეს ხალხი მაშინ გვითხრა? ეს ხალხი არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ არის აწ უკვე გადაყენებული ხალხის მიერ ხელისუფლების წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებმაც ძალიან ბევრი დაკარგეს ზუსტად იმით, რომ ხელისუფლებაში აღარ არიან. ძალიან ბევრი დაკარგეს იმით, რომ ჩვენ ვახდენთ რიგი პროექტების რევიზიას, ვახდენთ ახალი ტენდერების ჩატარებას, ვახდენთ არამიზნობრივი ხარჯების შემცირებას. ეს ყველაფერი ანუ პოლიტიკური ოპონენტები, ოპერატორების მთავრობის წარმომადგენლები. ბატონო თემო, მაშინ საზოგადოებას უპასუხეთ, ანუ როგორც მივხვდი, კი არ გაჩერდა, უბრალოდ რევიზიას ახდენთ რაღაც პროგრამაა და შემდეგ განახლდება. მოდით ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ. პირველ რიგში რა შეეხება გაჩერებას, არა თუ არ გაჩერდა 2011-2012 წლებთან მიმართებაში, 2013 წელს იყო ძალიან გაცილებით უფრო დიდი მოცულობით სამუშაოები, წელს კიდევ უფრო მეტი არის. სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს გეგმა ვერ შესრულდა, მხოლოდ ციფრებით მანიპულაციის და თამაშის ცდელობა, იმიტომ რომ თუ ჩვენ აბსოლუტურ მოცულობაში, ანუ საქმეში გამოხატული გავაკეთეთ სადღაც 20%-ით უფრო მეტი ვიდრე 2012 წელს და 15%-ით უფრო მეტი ვიდრე 2013 წელს, თანხობრივად ეს როგორ გამოიხატება, ძალიან ნაკლები მნიშვნელოვანია. იმის გამო მე არაერთხელ მიწევს ამაზე საუბარი, რომ არის ტენდერები, რომლებიც ფას ამცირებს, არის სეზონური მოვლენები, რომლებიც ბუნებრივია საშუალებას არ ეძლევა, რომ ყველა დღე იყოს სამუშაო, განსაკუთრებით იანვრის და თებერვლის თვეებში. თუმცა ჩვენ პირველ კვარტალშიც უფრო მეტი გავაკეთეთ, ვიდრე გაკეთებული იყო წინა წლებში. ახლა კიდევ უფრო კარგი მაჩვენებლები გვაქვს ორი კვარტლის შედეგებით. პრაქტიკულად ვახწევთ იმ შედეგს, რომელზეც ორიენტირებული ვიყავით, ამიტომ მხოლოდ სპეკულაცია არის ის, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო ვერ ახდენს პროექტების განხორციელებას. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, მინდა გითხრათ, რომ როდესაც მაგალითად ანაკლიის ნაპირგამაგრების პროექტში, როდესაც თბილისი-რუსთავის პროექტში ჩვენ არსებითად გავაკეთეთ ოპტიმიზაცია, იქ სადღაც 10-15%-ით შემცირდა ყველგან ფასები, ბუნებრივია აქ თანხები თავისუფლდება, ჩვენ გვაქვს დანაზოგი. ეს დანაზოგი რა თქმა უნდა ახალ პროექტებში მიემართება, მაგრამ ეს დანაზოგი ვიღაცის ინტერესი იყო თავიზოზე ჩადებული პროექტებში და ადამიანები, რომლებიც ამ ინტერესს კარგავენ, ბუნებრივია ცდილობენ ჩვენ დაგვაბრუნონ იმ რეჟიმში, როდესაც ყველა პროექტი 100%-ით ფინანსდებოდა. ანუ რას ნიშნავს? სატენდერო ფასი, საპროექტო ფასი თუ იყო პროექტის 10 მილიონი, პირობითად ის ტენდერის შემდეგაც რჩებოდა 10 მილიონიანად. ჩვენ როდესაც ვიყავით ოპოზიციაში, ჩვენ ვაპარაკობდით, რომ რატო არ აქვს ეკონომია და ახლა გვეუბნებიან რატო გააქვს ეკონომია. ეს ძალიან ნიშანდობლივი არის. ბატონო თემურ, ბოლოს მე როგორც ვიცი, თუ არ ვწდები, მსოფლიო ბანკის ბოლო კვლევა გამოიყენეს, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ თქვენს წინააღმდეგ რაღაც გარკვეული კამპანია იყო, არ ვიცი, მოკლედ მსოფლიო ბანკის კვლევაში არის ასეთი რამ ნათქვამი, რომ გაზრდილმა სოციალურმა ხარჯებმა შეიძლება ინფრასტრუქტურული პროექტები დააზარალოსო. კვლევაში არის ციფრებიც მოყვანილი, ინსტიტუტის ინფორმაციით კაპიტალური ხარჯების თანაფარდობა ფინანსში და პროდუქტთან 8-6%-ამდე დაეცაო. მსოფლიო ბანკის ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ ამას შეიძლება ეკონომიკის რდაზე იმოქმედოს. ასეა ეს თუ არა? ძალიან დიდი მადლობა ხალხო თეონა, ეს კითხვა სამწუხაროდ ის ტელევიზიები, რიგი ტელევიზიები, რომლებიც ამ კითხვას სვამენ, რიტორიკულად სვამენ და პასუხის გაცემის შესაძლებლობას არ გვაძლევენ. დიდი მადლობა, რომ თქვენ გვაძლევთ ამის საშუალებას. ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ითქვას, რომ სოფლიო ბანკის კვლევაში ასად არ წერია, რომ თავრობა იქცევა არასწორად, ან თავრობის საქციელი არის არა მიზნობრივი.
მე მაქს ეს კვლევა ძალიან განსხვავებით ბევრი პრეტენდენტისგან, რომელიც ამ კვლევას იშველიებს, მე წაკითხული მაქვს ეს კვლევა თავიდან ბოლომდე და მინდა გითხრათ, რომ აქ ნამდვილად წერია, რომ თუ გრძელვადიან პერსპექტივაში სოციალური ხარჯების წილი გაიზრდება და ინფრასტრუქტურული ხარჯების წილი შემცირდება, ეს დააყენებს რისკის ქვეშ ეკონომიკურ გამვითარებას. თუმცა არსად არ წერია, რომ მიმდინარე პოლიტიკა არის არაოპტიმალური. მოდით ასე ვთქვათ, რომ არ ყოფილიყო სოციალური ხარჯებზე აქცენტი და არ მიიღო საქართველოს ყველა მოქალაქეს დაზღვევა, ეს ადეკვატური იქნებოდა ის რაც ხდებოდა 2009 წელს და დავანებოთ თავი ჯანმრთელობის დაცვას. საქართველო დაფიქსირდა განათლების კუთხით ერთ-ერთ ყველაზე ბოლო ადგილზე მსოფლიოში. არის ცნობილი ტესტი, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ შედარდეს მაჩვენებლები განათლების და საქართველოს ყოველ ერთ-ერთი უარესი ელექტრონული ფისა. ბატონო, ტესტიც არ გჭირდება, ვიცით და გვაქვს. და მთავრობამ გაზარდა განათლების ხარჯები. გასაგებია, მაგრამ რატომ არის სკეპტიკური მაინც ესეთი პოზიცია ამ კვლევაში? ვის ეყრდნობიან ისინი, როდესაც ასეთ კვლევებს აქვეყნებენ? სოფლიო ბანკის. ანუ ადგილობრივი ექსპერტებიც, მე როგორც ვთქვი, მონაწილეობენ ხოლმე. ამიტომ მინდა რომ განვასხვაოთ ჩვენ ადგილობრივი ექსპერტების ინტერპრეტაცია იმისგან, ძალიან შრალი ფაქტების კონსტატაციისგან, რაც არის სოფლიო ბანკის ანგარიში. სოფლიო ბანკის ანგარიში, ამას მინდა ხაზი გაუსვა და მზადა ვარ სტრიქონობრივად განვიხილო, ვისაც გაიხარდებათ, რომ არსად არ წერია მიმდინარე მდგომარეობის პრობლემურობაზე. რა თქმა უნდა, იყო გაცილებით უფრო დიდი რაოდენობით ინფრასტრუქტურული პროექტები რიგ წინაწლებში, ოღონ ჯერ ერთი ბიუჯეტი იყო ნაკლები, ამით დავიწყოთ და შესაბამისად ინფრასტრუქტურული პროექტების ფასი იყო გაცილებით დიდი და მეორე რიგ ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდებოდა აბსოლუტურად არაადეკვატური ფასებით. ახლა ჩვენ თუ გვინდა რომ ხარჯვა ხარჯვისთვის ვაწარმოოთ, მხოლოდ იმიტომ რომ ვიღაცამ შემდეგ ეს პული. ანუ ბატონ თემურ, ძალიან დიდი ეს ვთქვათ ძვირიჭდებოდა ეს პროექტები, ასე იყო ჩაწერილი და ამის ხარჯზე შემდეგ ეკონომიკის და ვთქვათ ამის ხარჯზე იანგარიშებოდა. მე მინდა კითხოთ რევიზიის მიზეზით და მოტივით, რომელი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი გაჩერდა და გაგრძელდება თუ არა, რომ მოგახსენებთ რევიზიის მიზეზი და მოტივი? ტიპიური და ძალიან ნათელი მიზეზი და მოტივი არის მაგალითად სკანდალურად ცნობილი ხიდი, რომელიც უნდა გადასულიყო მარცხენა სანაპიროდან იქ ნაძალადევისკენ. ანუ საუბარი რაზე იყო? ჩვენ როდესაც ჩავიბარეთ პროექტები წინახელისუფლების დატოვებული, მე წინა გადაცემაში ვთქვი 50 მილიონი ვახსენე და მე შემომეხმიანენ ჩემი კოლეგები და შემახსენეს, რომ 50 მილიონი ეს უკვე ის ღირებულება იყო, რომელიც ჩვენ ვაზუსტებდით რა შეიძლება და დამჯდარიყო. 80 მილიონზე იყო საუბარი, რომ ხიდი დამჯდარიყო 80 მილიონი. ჩვენ ამ ხიდის ღირებულება თავიდან ახალ პროექტირებაში სადღაც 40-50 მილიონის ფარგლებში განსაზღვრეთ. ანუ მარტო ერთი ხიდის, მართალია ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთი ხიდის ფარგლებში შესაძლებელი იყო 30, რა თქმა უნდა, როგორც კი ამ ხიდის პროექტირება დამთავრდება, დაიწყება. ალბათ პროექტირება დამთავრდება მომავალ წელს და ხიდიც ძალიან სწრაფად დაიწყება. კარგი, ბატონო თემურ, აღარ გვაქვს დრო. უკაცრავად? დაასრულეთ წინადადება. ძალიან სწრაფად როგორც კი პროექტირება დამთავრდება და ასეთი არის ძალიან ბევრი პროექტი. მთავარი არის საზოგადოებას ესმოდეს. ჩვენ ვახორციელებთ პროექტებს, რომლებიც არის საზოგადოების ინტერესზე ორიენტირებული და არა ბევრი ფულის დახარჯვაზე ორიენტირებული. გასაგებია, თემურ მურღულია, ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ახლა რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ჩვენ დაუბრუნდებით თამარ ქალდანთან ერთად, ის არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი.